საუბრობს. თავარ კითხვას კოალიციის სტრატეგიულ ხედვასთან დაკავშირებით ირაკლი ალასანია უპასუხებს. ირაკლი ალასანია პასუხობს მთავარ კითხვას საგამშვიდობის აბატონო ირაკლი. საგამშვიდობისე. დავიწყოთ ზეგინდელი აქციით. უпроსწორად იმ ვითარებით, რაც არის შექმნილი აჭარაში აქციის წინ. დღეს გავრცელებული ინფორმაციით ჯერ ქობულეთში, იგივე მოხდა შემდეგ უკვე ფოთში, ქართული ოცნების ახალგაზრდული ორგანიზაციის აქტივისტებს დაუშინეს ქვები. ხომ არ არის თქვენი აზრით ეს გარკვეული სიგნალი იმისა, რაც შესაძლოა რომ მოხდეს ბათუმში? სააკაშვილი უკვე კარგახანია ცდილობს დააბრუნოს ქართული პოლიტიკა ქვების როლის ხანაში. მაგრამ ეს მას არ გამოძლის, იმიტომ რომ საპასუხო ჩვენ არ ვესვრით ქვებს. საპასუხო ჩვენ ვესვრით არგუმენტებს, საპასუხო ჩვენ თავაზობთ პროგრამას, საპასუხო თავაზობთ ხედვას, როგორიც თუნდაც ბატონმა ივანიშვილმა Wall Street Journal-თან საუბრისას წარადგინა. ჩვენ ცოტა უფრო მაღალი წარმოდგენა გვაქვს დღეს უკვე ჩვენი ქართული საზოგადოების პოლიტიკურ კულტურაზე. დარწმუნებული ვართ, რომ ქვების მსროლელი ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენლები, დარწმუნებული ვარ, რომ პრემიერ-მინისტრი თუ თავრობის წევრები, რომლებიც დღეს უხვად იძლევიან დაპირებებს, საზოგადოების დიდი ნაწილისთვის ეს უკვე ძალიან კარგად გამოცდილი ხალხია, არასრულებულ დაპირებებში გამოცდილი ხალხია, რომელიც ოსტატურად ცდილობდა 8 წლის განმავლობაში ქართული საზოგადოება შეეყვანა შეცდომაში და სამწუხაროდ გარკვეულწილად მოახერხეს კიდევაც. მაგრამ ეს გამორიცხავს ხელისუფლების მიერ შეფასებები ქართული საზოგადოების, ჩემი აზრით, არის აბსოლუტურად ადეკვატური. მაგრამ ეს ხომ პროვოკაციას არ გამორიცხავს აქციაზე? ამიტომაც ჩანაფიქრი ეს არის, რომ ჩვენ ვერ გამოგვიყვანენ წონასწორობიდან, ჩვენ ვერ გადაგვახვევინებენ გზას, რომელიც ავირჩიეთ ბიძინა ივანიშვილთან ერთად ჩვენმა კოალიციამ, რომ მივიდეთ მშვიდობიანად არჩევნების დღემდე და ქართულ ხალხს მივცეთ საშუალება აირჩიოს, როგორი პარლამენტი ჭირდება. სააკაშვილისგან განსხვავებით ჩვენ არ ვეუბნებით ხალხს, როგორი გადაწყვეტილება მიიღოს. სააკაშვილისგან განსხვავებით ჩვენ არ ვაშინებთ საზოგადოებას. სააკაშვილისგან განსხვავებით ჩვენ არ ვიყენებთ კუდს, სოდს, რომ ადამიანების არჩევანის უფლება წავართოთ. ამიტომ ეს განსხვავება ჩემი აზრით საზოგადოების მხრიდან სწორად იქნება შეფასებული. რაც შეეხება ბათუმს, აჭარას, აჭარა ერთ-ერთი რეგიონია, სადაც ესეთი მრავალათასიანი სოლიდარობის აქცია ჩატარდება. მე დარწმუნებული ვარ, რომ იქნება ძალიან ბევრი წარმომადგენელი ქართული საზოგადოების, ჩვენი მოქალაქეები. ეს იქნება კიდევ ერთი დასტური იმისა, რომ საქართველოს ცვლილებებისთვის მზად არის, კიდევ ერთი დასტური იმისა, რომ სააკაშვილის პოლიტიკა წარსულს ჩაბარდება ოქტომბრის არჩევნებით. რამდენ სერიოზულია ქართული ოცნების მხარდაჭერა აჭარაში? ჩვენ ხა სხვადასხვა შესაძლებლობები გვაქვს გავზომოთ, ასე თქვა, ხალხის ნდობა ქართული ოცნების მიმართ. რა თქმა უნდა, ეს გამოჩნდება თავად აქციაზეც. მე ვთვლი, რომ ისეთ რეგიონში, როგორიც აჭარა და ბათუმში, განსაკუთრებით სადაც პრაქტიკულად თავისი დროის 80% საქართველოს პრეზიდენტი ატარებს, იქ რომ ესეთი მაღალია საპროტესტო მუხტი, განწყობა, იქ რომ არიჯერებს ხალხი იმ ტყუილ სიცრუის ნიაღვარს, რაც სხვადასხვა ცენტრალური არხებით ვრცელდება, ეს ძალიან კარგი მაჩვენებელია ჩვენთვის. რა იცით, რამდენად მაღალია საპროტესტო მუხტი ბათუმში? ამას დავინახავთ ზეგჩ. ნუ, ბუნებრივია, მოსამზადებელი სამუშაოები დიდი ხანია დაწყებულია ქართული კოალიციის ოცნების წარმომადგენლების მხრიდან და ეს ჩანს, ეს იგრძნობა ყველა შეხვედრაში. ხა პირველად არ ჩავდივართ აჭარაში. ბატონ ივანიშვილი რამდენიმე კვირის წინაც, რამდენიმე ასე თქვი, ერთი თვის წინაც, რამდენიმე კვირის წინაც იყო აჭარაში, ბათუმში, სხვადასხვა რეგიონებში. მე ვატარებ შეხვედრებს მუდმივად დასავლეთ საქართველოს სხვადასხვა სოფლებში, რაიონებში. ეს ჩანს. შევადაროთ აჭარა და სამეგრელო. რა განსხვავებას ხედავთ მხარდაჭერის საშუალებით დღეს მას შემდეგ, რაც გარკვეული სამუშაო თქვენ და კოალიციამ უკვე ჩაატარეთ სამეგრელოში? პირველ რიგში საერთო რაც აქვს ამ ორ კუთხეს, ეს არის ორი ყველაზე ერთ-ერთი ულამაზესი კუთხე ჩვენი ქვეყნის. და აქედან გამომდინარე, რაღაცნაირად არჩევაც რთულია, ნებისმიერი კუთხე ჩვენი ქვეყნის არის ულამაზესი. საზოგადოება, ხალხი არის აბსოლუტურად კეთილგანწყობილი ძირითადად. და რაც მთავარია, ჩანს ის სიამაყე, რაც ხალხში აშკარად ყველა შეხვედრაში ჩანს, რომ ჩვენ შეგვიძლია ქართველებს, აჭარლებს, მეგრელებს შეგვიძლია ერთობლივად შევცვალოთ ეს ქვეყანა ძალადობის გარეშე, შევცვალოთ უკეთესობისკენ ჩვენი ცხოვრება,
ისერომ ყველას ექნება შესაძლებლობა კეთილდღეობის მინიმუმი მაინც კონდეს და ძალიან ყურადღებით ისმენენ ჩვენს პროგრამებს ჯანდაცვაში განსაკუთრებით სოფლის მეურნეობაში როდესაც სააკაშვილის მთავრობა 8 წლის განმავლობაში 1%-ზე ნაკლებს ხარჯავდა სოფლის მეურნეობას და ჩვენ ვთავაზობთ მილიარდიან ინვესტიციას როდესაც ჯანდაცვა ხელმისაწვდომი არ არის პრაქტიკულად არავისთვის და ჩვენ კიდევ ვთავაზობთ ხელმისაწვდომ და ყოვლისმომცველ უნივერსალურ ჯანდაცვას ამაზე გვაქვს საუბარი ჩვენს მოქალაქებთან და რაც მთავარია ერთნაირად ყურადღებით გისმენენ სამეგრელოში და მაგალითად იგივე აჭარაში თუნდაც რა შეიძლება სამეგრელოში ჩასვლის და საზოგადოების დამოკიდებულება არის ბევრად უფრო ფხიზელი ყველა შესაძლო კანდიდატისადმი, ყველა პროექტისადმი, პროგრამისადმი. მე ძალიან სიამოვნებს, როდესაც ჩემი თანამოქალაქე ჩამეკითხება ხოლმე კონკრეტულად, აი ამას საიდან მოიტანა, აი ამას როგორ გააკეთე, იმიტომ რომ ყველა სახსოს. აი დევნილებთან მქონდა შეხვედრა რამაც წინა და ყველა სახსოს, როდესაც სააკაშვილი დაპირდა საათზე დაიხედა, რომ მომავალი წლის ზამთარს, ანუ ახალ წელს შევხვდებით აფხაზეთშიო. აი ესეთი დაბტყვილი დაპირებები ძალიან ბევრი ახსოს ქართულ საზოგადოებას, აქედან გამომდინარე უფრო ჩაკითხები უფრო მეტი ყურადღებით და ასე თქვათ ბევრი კითხვით ხვდებიან ჩვენ შეთავაზებს და მეორე მხრივ განწყობა. განწყობა არის აბსოლუტურად განწყობა შეიცვალა. განწყობა არის ეს აქტიურობაში რაღაც სამეგრელოში. ყველასათვის ცნობილია რომ ეს იყო განსაკუთრებულად კრიტიკული რეჟიმი. განწყობა არის ძალიან პოზიტიური, ძალიან მნიშვნელოვანი ასე თქვათ შესაძლებლობები გაჩნდა მას მერე, როდესაც ქართული ოცნების ასე თქვათ გაზეთმა დაიწყო პერიოდულად ჩასვლა საზოგადოებაში, ანუ სოფლებში, რაიონებში მაღალი კითხვადობა აქვს. ინფორმაციის ნაკლებობა არსებობდა და აქედან გამომდინარე ბუნებრივია ხედვა არ ქონდა ჩამოყალიბებული არც ერთი ალტერნატივის მიმართ, იმიტომ რომ არ გესმოდათ. ეხლა უკვე ეს არის გაჩნდა. რაც თავარია, ეხლა ჩხოროწყუში, სხვა რეგიონებში ჩვენი მაჟორიტარობის კანდიდატები ყოველდღიურად ატარებენ შეხვედრას. რა თქმა უნდა, წინაღობებიც აქვთ. ეხლა ლევანი ზორიას 3 დღე ზედიზედ პროვოკაციებს უწყობდა კუდისარო მადგენელი, მაგრამ ეს ყველაფერი რა თქმა უნდა ბუმერანგივით უბრუნდება უკან ნაციონალურ მოძრაობას. ბატონო რეკლე, აი ესეთი წინააღმდეგობები, რასაც თქვენ ბრძანებთ, მოდის მხოლოდ ხელისუფლებისგან, ხელისუფლების ინიციატივა, თუ ფიქრობთ, რომ შესაძლოა მოსახლეობის რაღაც ნაწილში, იგივე სამეგრელო იქნება ეს თუ სხვა რეგიონი, ბუნებრივად იყოს, ვთქვათ, ლოიალური განწყობა ხელისუფლების მიმართ და კრიტიკული ოპოზიციის მიმართ. არა, ესეთი პროვოკაცია იგეგმება, რა თქმა უნდა, კონსტიტუციური უსაფრთხოების მიერ, ახალაიების კლანის მიერ. იმიტომ რომ თუ კი რა თქმა უნდა ყავს მხარდამჭერი გარკვეული ნაციონალურ მოძრაობას ისინი არ უნდა მოდიოდნენ პროვოკაციებში არიღებდნენ მონაწილეობას მათ შეუძლიათ მოისმინონ მაგრამ პირდაპირ ესეთი აგრესიით არ წამოვლენ ეს არის მომზადებული ხალხი რომელსაც უხთის ხელფას ზოგი გამოჭერილი ყავს სხვადასხვა დანაშაულის გამო და მთლიანად ეს მანქანა რეპრესიის დღეს განსაკუთრებული ასე თქვა ინტენსიურობით ამუშავდა. გამოუშვეს უამრავი დამნაშავე ციხეებიდან. ეხლა ეს განსაკუთრებით სამეგრელოს რეგიონს ეხება და მოსთხოვეს ასევე სიების შედგენა მეზობლებში სიარული, რომ შემდეგ უკვე ამის სანაცვლოდ მიიღონ შეღავათებიან და დაუნახევრონ ან ეს სასჯელი. ასე რომ ეს მანქანა მთლიანად დამოქმედა, მაგრამ ეს აღარ მოქმედებს. ამის ახსნა მინდა. პრაქტიკულად ძალადობა საზოგადოებაში უფრო აათმაგებს პროტესტს და ყველა დარწმუნებული, მე დარწმუნებული ვარო, ყველა ფიქრობს, როგორც კი მე მივალ საარჩევნო ურნასთან, იქ მე მივიღებ გადაწყვეტილებას და ვერავინ ვერ ჩაერევა მასში. თავის წოდის არის ეს განწყობები, როგორ აისახება უკვე საარჩევნო ურნასთან. მედიაკავშირ ობიექტივთან ჰქონდა ბიზნე ივანიშვილის ინტერვიუ, სადაც მან სამ ვარიანტზე ისაუბრა შედეგის. ერთი ეს არის ყველაზე საუკეთესო შედეგი, სამი მეოთხედი, მეორე არის საშუალო შედეგი. მან თქვა, რომ ყველაზე უარესი შედეგი კოალიციისთვის იქნება ხმების 40%-ის მიღება და ეს იმ შემთხვევაში მოხდება, თუ კოალიცია კატასტროფულ შეცდომებს დაუშვებს, ან ქართული ოცნებისგან დამოუკიდებლად რაიმე გაუთვალისწინებელ მოვლენებს ექნება ადგილი. მიგაჩნიათ დასაშვებად, რომ მართლაც ასეთი შედეგი ჩემთვის, ეს შედეგი მიუღებელია ბიზნესთვისაც ეს შედეგი. ეხა გამოსარიცხი არაფერი არ არის, ბუნებრივია. მე კიდევ ერთხელ ვეტყვი, რაც არაერთხელ გამიმეორებია ჟურნალისტებთანაც და საჯაროთაც. რა ვერდიქტსაც გამოიტანს ქართული საზოგადოება, ობიექტურად ის იქნება მისაღები ყველასთვის. მიგაჩნიათ, რომ შესაძლებელია 40% ობიექტური ვერდიქტი იყოს საზოგადოება? რა ვერდიქტსაც ობიექტური დათვლა აჩვენებს. მე დარწმუნებული ვარ, რომ ჩვენ გვექნება უმრავლესობა, მე დარწმუნებული ვარ, ნაციონალურ მოძრაობა იქნება უმცირესობაში და ხაზ გაუსვამ, რომ მათ მართლა ვაჩვენებთ, როგორ უნდა მოექცე ოპონენტს და პოლიტიკურ ძალას, რომელიც არის უმცირესობაში. თუმცა ბიზნე ივანიშვილი ამბობს, ბატონო ირაკლი, ანუ ახალი პოლიტიკური კულტურის დამკვიდრებას გულისხმობ და არა ანგარიშსწორებას. ბიზნე ივანიშვილი ამბობს, რომ ასეთი შედეგიც, ანუ ყველაზე უარესი შედეგიც კოალიციისთვის 40% მაინც იქნება გამანადგურებელი ხელისუფლებისთვის. თქვენ თუ ეთანხმებით ამ ხედვას და რა ლოგიკაა?
რატომ იქნება მაგალითად კოალიციის 40% ხელისუფლების აქვს ხო ლოგიკა უბრალოდ ის ადამიანები ვინც თუნდაც დღეს პარლამენტში მორჩილი უმრავლესობა ან მომავალ პარლამენტში ვინც ნაციონალური მოძრაობის მხრიდან გადის იქ ხო ღირებულებითად მათ არაფერი არ აკავშირებს ერთმანეთთან. აქ არის ან ძალადობა, ან დაშინება, ან ფინანსური ინტერესები. ასე რომ იდეოლოგიური ერთობა არის ძალიან იდეოლოგიური რეალურად საყრდენი მათ არ აქვს. არ ვამბობ ყველაზე ბუნებრივია იქ არიან ინდოქტრინირებული ხალხიც იდეოლოგიურადაც. ასე რომ ძალიან მარტივად მოხდება ბუნებრივია მათი ძალისკენ გადმოქაჩვა, სადაც ძალას დაინახავენ, იქ დაგროვდებიან. ესეთი პროცესი წავიდა შევარდნაძის ასე ვთქვათ გადაყენების შემდეგ და ანალოგიურად სადაც ძალას დაინახავს ეს საზოგადოება იგაჩნდება, დარწმუნებული ვარ მე ამაში. ალბათ ამ ლოგიკაზე იყო საუბარი, მაგრამ ჩემთვის მიუღებელია, არანაირი 40% მე დარწმუნებული ვარ, ჩვენ გვექნება უმრავლესობა, კიდევ ერთხელ ხაზს გავუსვამ. ამას აჩვენებს მრავალთვიანი უკვე საჯარო შეხვედრები ჩვენს მოქალაქეებთან. ეხა ელემენტარულად გეტყვით, როდესაც ყოველდღე სამეგრელოში ხან სხვადასხვა რაიონებში ჭირდება შეხვედრები ტარდება. იქ რა თქმა უნდა ჩვენ პირდაპირ საუბრობთ იმ პრობლემებზე, რაც 8 წლის განმავლობაში ამა თუ იმ რეგიონს ქონია. და იყო თუ არა ერთხელ მაინც ხელისუფლების და განსაკუთრებით დეპუტატი ჩასული წარმომადგენელი და სადა თუ არა მოგვარება ამ პრობლემებს არც ერთ რეგიონში, არც ერთ რაიონში არ ახსოვს, არც გლეხს, არც ჩვეულებრივ მოქალაქეს, რომ ერთხელ მაინც დეპუტატს მათთვის მტკივნეული საკითხები პრობლემური დაეყენებინა პარლამენტში. წეღან თქვენ თქვით. ამიტომ ესეთი პარლამენტი მათ არ ჭირდებათ. და მათ ჭირდებათ ხალხის უმრავლესობა პარლამენტში და ეს იქნება სწორედ ის უმრავლესობა, რომელსაც მოიპოვებს ქართული ოცნება. წეღან თქვენ თქვით, რომ მიესალმებით ნებისმიერ ობიექტურ არჩევანს ქართველი ხალხის. როგორ ამოწმებთ ამას? გაყალბებულია შედეგი თუ ეს არის რეალური არჩევანი? მრავალი ვარიანტი არსებობს ამისი. ჯერ ეს ერთი თავად ეგზიტ პოლები, რომელიც ჩატარდება თვითონ არჩევნების დღეს, შემდეგ ჩვენი დამკვირვებლები და წარმომადგენლები პარლამენტში. რა თქმა უნდა, სანდო ორგანიზაცია მოიძებნება საერთაშორისო სანდოობის მატარებელი, რომელიც ჩატარებს ეგზიტ პოლებს და იმ მეთოდიკით, რომელიც მიღებულია მსოფლიოში და აჩვენებს სავარაუდო შედეგს. მაგრამ ყველაზე მნიშვნელოვანი ის არის თუ როგორ მოხდება ამ ყველაფრის გაფორმება საარჩევნო უბნებზე, სადაც გვეყოლება ჩვენი წარმომადგენლები, სადაც ოქმები როგორც კი შედგება, გამოქვეყნებული იქნება ინტერნეტში და საჯარო გახდება და ამის დათვლის შემდეგ ამის გადაკეთება, ამაზე ასე თქვა ცვლილების შეტანა წარმოუდგენელია. მეორე, რაც მინდა ხაზი გაუსვა მოქალაქეებს მიმართო. ტყუილია, როდესაც ავრცელებენ ინფორმაციას სპეციალურად ზოგიერთი ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენელი, რომ დაყენებულია ვიდეო კამერები, შესაძლებელი გახდება ვინმე დააფიქსიროს მათი გადაწყვეტილება. ეს არის აბსურდი. ასევე ვრცელდება ინფორმაცია, რომ ვიღაცას მოთხოვენ ტელეფონით გადაიღონ ეს საკუთარი ბიულეტენი, ასე შემდეგ. ეს ყველაფერი არის კრიმინალური დანაშაული. ამაზე ვერ წავლენ, უბრალოდ ავრცელებენ ამ ინფორმაციას და თუ კი ვინმე ამას გააკეთებს, ის დაიჯება სისხლის სამართლის პასუხისმგებლობაში. კარგი, რა ხდება იმ შემთხვევაში, თუ მიიჩნევთ, რომ არჩევნები გაყალბებულია? ბიძნაევანიშვილი ამბობს, რომ ის არ მოუწოდებს არავითარ შემთხვევაში მოსახლეობას დაპირისპირებისკენ. რა სტრატეგია გაქვთ ასეთ? ჯერ ეს ერთი, მოდი აპრიორი ნუ ჩავთვლით, რომ ყალდება ეს არჩევნები. მე პირიქით, მაქს უბრალოდ დაშვებას ვაკეთებ ამ შემთხვევაში. დაშვების უფლება გვაქვს, რა თქმა უნდა, მაგრამ მე მაქვს ისეთი განცდა, რომ ამ შემთხვევაში რეალურად აქვს საქართველოს შანსი ჩაატაროს კონკურენტული არჩევნები და გაყალბება იყოს მინიმუმამდე დაყვანილი. იდეალური არჩევნები არ ჩატარდება, ამის არ ილუზია არავის არ მოგochondes, კიდე ვიდრე ორჯერ არ შეიცვლება ხელისუფლება. მაგრამ ამ შემთხვევაში ჩვენ გვაქვს შანსი კონკურენტული არჩევნები ჩავატაროთ. მე ამის შანსს მართლა ვხედავ და ამიტომაც ვარ შესული თუნდაც იგივე არასამთავრობო სექტორთან ერთად, ჩვენ წარმომადგენლებთან ერთად თამაშის წესებზე შეთანხმების მოლაპარაკებაში. ანუ აუცილებელია დადგინდეს რაღაც თამაშის წესები, რაც ზღვარსაც არ გადავა არც ერთი პოლიტიკური ძალა და პირველ რიგში არ გადავა ნაციონალური მოძრაობა. თუმცა წინასარჩევნო ქმედებები ხელისუფლების გაძლევთ იმის თქმის საშუალებას, რომ ისინი არ დაარღვევენ შეთავაზებულ თამაშის წესებს. რა თქმა უნდა, ჯერჯერობით ყოველ შემთხვევაში ქვების როლის ხანაში უნდა დააბრუნოს სააკაშუნოს პოლიტიკა, მაგრამ ეს შეთანხმება თუ შედგა საერთაშორისო გარანტიებით, ბუნებრივია ამის დამრღვევს უკვე ეკნება სერიოზული კითხვის ნიშნები სანდოობის კუთხით საერთაშორისო თანამეგობრობის მხრიდან. ასე რომ ეს ფაქტორები განსაზღვრავენ არჩევნებს. არჩევნები ჩატარდება კონკურენტული, მამაში მე ვარ შინაგანად დარწმუნებული და სადაც უმრავლესობას მოიპოვებს ხალხის უმრავლესობას სწორედ ქართული ოცნება.
ბადნორეგლი კოალიციის ლიდერის წერილი დაიბეჭდა Wall Street Journal-ში სახელწოდებით როგორ ავაშენებდი მშვიდობას კავკასიაში. Რა მთავარი სტრატეგიული ხედვები აქვს ქართულოცნებას ქვეყნის სტრატეგიულ როლზე რეგიონში? სწორედ ეს არის მთავარი კითხვა, რომელსაც ვეცდები რომ თქვენ გასცეთ პასუხი სარეკლამო ბლოკის შემდეგ გადაცემაში რეკლამის დროა. Товар კითხოს ირაკლი ალასანი აპასუხობს. ბატონო ირაკლი, ვიდრე რეგიონში საქართველოს როლზე გადავიდოდეთ, ამავე წერილში ბიძინა ივანიშვილი ამბობს, წარსულში სუსტი და დანაწევრებული ქართული ოპოზიციის ქმედებები უხეშად იყო ჩახშობილი. სწორედ ამიტომ მე როგორც კერძო მოქალაქე დავეხმარე 6 პარტიას, რომ გაძლიერებულიყო კოალიცია ქართული ოცნების საშუალებით. რას ნიშნავს თქვენი აზრით, როდესაც კოალიციის ლიდერი ამბობს, რომ ის დაეხმარა 6 პარტიას, როგორც კერძო მოქალაქე? პირველ რიგში ის გადაწყვეტილება, რაც მან მიიღო, რომ პოლიტიკაში შემოსულიყო, ეს იყო კერძო მოქალაქე, რომელიც შესახებაც ყველამ ვიცოდით, რომ აკეთებდა უამრავ სიკეთეს, მაგრამ ყველაზე გადამწყვეტ მომენტში ჩვენი ქვეყნისთვის მან მიიღო გადაწყვეტილება, რომელსაც ბევრი არელოდა. ესე თქვა, უზრუნველყოფილი ცხოვრება ადამიანმა გადადო გვერდზე და პირდაპირ ჩაეშვა ამ რეჟიმის წინააღმდეგ ბრძოლაში და პირველი რაც გააკეთა და აბსოლუტურად სწორი შეარჩია პოლიტიკური პარტნიორები. ქართული ოპოზიცია მართლაც დანაწევრებული იყო, ქართულ ოპოზიციას არ გააჩნდა რესურსი, ქართულ ოპოზიციას ბევრი სხვა პრობლემას ჰქონდა და ამ ადამიანმა ამის კომპენსაცია გააკეთა თავისი შემოსვლით. გააჩინა შანსი, ქვეყანას გაუჩინა შანსი ჩატარდეს მართლაც კონკურენტული არჩევნები, დაბალანსდეს ხელისუფლება, პარლამენტი იყოს დაბალანსებული, რომელიც მართლაც გაუწევს ზედამხედველობას, აღმასრულებელ ხელისუფლებას, რაც პრაქტიკულად არ არსებობს 8 წლის განმავლობაში ჩვენ ქვეყანაში. ანუ ერთპიროვნული, ერთპარტიული მართლობა ქვეყანაში რო დასრულდება, ეს არის ამ ნაბიჯის შედეგი. ბატონი, რაც შეეხება თვითონ წერილის მთავარ ხაზს, როგორ ავაშენებდი მშვიდობას კავკასიაში, ასე ქვია, შეგიძლიათ თუ არა თქვათ, რომ ის მოსაზრებები, რაც გამოხატა ივანიშვილმა ამ წერილში რეგიონში საქართველოს როლთან დაკავშირებით, არის თქვენი პროგრამის ნაწილი? ეს არის ქართული ოცნების ხედვა რეგიონალური უსაფრთხოების, ჩვენი საგარეო პოლიტიკის პრიორიტეტების და ამაზე რა თქმა უნდა არაერთხელ ძალიან სერიოზულად ჰქონდა მსჯელობა ბატონ ბიზინასთან, ჩვენ სხვა პარტნიორებთან ერთად. მთავარი ხედვა არის ერთი: საქართველო პრობლემური ქვეყნიდან, ქვეყნიდან რომელიც მუდმივად არის შეუთანხმებლობის საგანი საერთაშორისო თანამეგობრობაში, ამერიკის შეერთებულ შტატებს, ევროპასა და რუსეთს შორის. საქართველო რომელიც არის ქვეყანა, რომლის ხელისუფლება მართლაც არის იმპულსური, ყველა ხვდება ამას, რომ ხვალინდელი დღე, ანუ პროგნოზირებადი საგარეო თუ შიდა პოლიტიკა საქართველოს არ აქვს, იმის გამო რომ ქვეყანას მართავს ერთპიროვნულად ეს ადამიანი და პოლიტიკური გუნდი. აქედან გამომდინარე სტაბილური საგარეო პოლიტიკა, სტაბილური შიდა პოლიტიკა დამოკიდებული იქნება ქვეყანაში პოლიტიკურ ბალანსზე, ანუ დემოკრატიული ინსტიტუტების გამყარებაზე. ეს ყველაფერი ერთობლიობაში გააჩენს საქართველოსი საიმედო პარტნიორის სახეს. და საქართველო აღარ იქნება პრობლემური საკითხი მსოფლიოში. საქართველო უნდა გახდეს შეთანხმებების საგანი და სწორედ მშვიდობიანი კავკასია და ჩვენი როლი როგორც რეგიონალური ერთ-ერთი წამყვანი ქვეყნის გამოკვეთილი უნდა იყოს სატრანზიტო ენერგო თუ სხვა შესაძლებლობების სიმწამოზე. თუმცა მანამდე მოსაგვარებელია ურთიერთობები მაგალითად იგივე რუსეთთან. ივანიშვილი აცხადებს, რომ ქართული ოცნება შეწყვეტს ცივი ომის რიტორიკას და იმუშავებს უკეთესად, რათა განმუხტოს ფეთქებადი სიტუაციის გამომწვევი ნამდვილი მიზეზები რეგიონში. პირველ რიგში რა მიაჩნია კოალიციას ფეთქებადი სიტუაციის გამომწვევ მთავარ მიზეზად? რას გულისხმობს ივანიშვილი? პირველ რიგში იმას გეტყვით, რომ ურმა პიროვნებამ და ურმა ლიდერმა საკუთარი ფობიების გამო დაგსაუბარია პუტინზე და სააგაშულზე, საკუთარი პერსონალური ფობიების ფონზე ქვეყნები დააპირისპირა ერთმანეთს და ეს მივიდა მართლაც ტრაგიკულ დასასრულამდე, რასაც 2008 წელს მოყვა რუსეთის აგრესია. ამ ყველაფრის მე არაერთჯერ მithkoms ჩემი ხედვა საზოგადოება მიცის, ამის თავიდან აცილება შეიძლებოდა. რუსული აგრესიის თავიდან აცილება შესაძლებელი იყო. ვერც ერთმა ხელისუფლებამ საქართველოსი ვერ შეძლო რუსეთთან მოეგვარებინა. არა, მაქსიმუმ გავაგზავნე და ყველა ხელისუფლებამ დაკარგა ტერიტორია. ჩვენ ვიქნებით ის ხელისუფლება, რომელიც შეძლებს აფხაზებთანაც, ოსებთანაც რეალური მეგობრობის და ურთიერთობის აღდგენას და ამის მე მგონი წინაპირობა თუ ვინმე სააქვს, გვაქვს ჩვენ და არ მინდა შეგახსენოთ ასევე თვითონ განწყობები, რაც ფიქსირდება მეორე მხარის მიმართ მხრიდან ამ ურთიერთობის აღდგენაზე. სულ ერთი თვის წინ იყო მოწოდება, რომ ჩვენ ფიქრობთ ქართველებთან ურთიერთობის აღდგენაზეო, აფხაზებმა შემოგვითვალეს, ეს არ იყო შემოთვლა მხოლოდ ივანიშვილის ან ალასანიას მიმართ, ეს იყო შემოთვლა ქართული საზოგადოების მიმართ. მეორე,
რუსეთთან ურთიერთობის ნორმალიზება. როგორ? ეს არის ის მთავარი ამოცანა, რომელიც ჩვენ გვაქვს. მე გეტყვით, რას გავაკეთებ. ჩვენ უფრო აქტიურად გამოვიყენებთ გერმანიის რესურსს, ანუ იმ ქვეყნების რესურსს, რომელსაც აქვს რეალურად შანსი და აქვს უფრო სწორედ ისტორიულად კარგი ურთიერთობა რუსეთის ფედერაციასთან და საქართველოსთანაც, რა თქმა უნდა, თქვენიც ძრო გერმანიის საგარეო პოლიტიკა აქტიურად არის ჩართული იგივე მოლდოვეთში კონფლიქტის დარეგულირებაში და საკმაოდ დინამიურად მიმდინარეობდა ბოლო წლინახევრის განმავლობაში მოლაპარაკებები, ანუ უნდა გამოიყენო შენი რესურსი ბოლომდე, ჯერ ეს ერთი. რატომ ვერ ახერხებს ამას ამჟამინდელი ხელისუფლება? თუ ეს შესაძლებელია. აბსოლუტურად ეს რესურსი დაკარგული აქვს, იმიტომ რომ ხელიდან გაუშვა 2004 წელს, როდესაც პირველი შეხვედრები ჰქონდა სააკაშვილს პუტინთან და მაშინ შეიძლებოდა ამ ურთიერთობის ახლიდან აგება. შემდეგ უკვე ამ სამხედრო რიტორიკამ, დაპირის მართლა ცივი ომის რიტორიკამ, რა თქმა უნდა ორივე მხრიდან და რუსეთმა შემდეგ უკვე დაიწყო აქტიური პირდაპირი აგრესია, დაახლოებით ეს ხდებოდა უკვე 2007 წლიდან აფხაზეთში ჯარების შეყვანა და ასე შემდეგ. ამ ორმა ფაქტორმა განაპირობა ის, რომ ტრაგიკულად მივედით ამ მომამდე. ჩვენ აბსოლუტურად შევატრიალოთ, შემოვატრიალოთ ურთიერთობები რუსეთის ფედერაციას. ამას დაჭირდება შუამავლების მეშვეობით მხოლოდ. შუამავლების იქნება ევროკავშირი და პირველ რიგში გერმანია. რა თქმა უნდა, ჩვენ აუცილებლად მოთხოვთ რუსეთში ასრულოს ის ვალდებულება, რომელიც აგვისტოში ხელი მოაწერა რუსეთის პრეზიდენტმა, რომ გაიყვანოს საკუთარი ჯარები, მაგრამ პირველ რიგში საკაშვილის ხელისუფლება მოითხოვს პატარა. არა, მოითხოვს ეს ერთია, მაგრამ ჩვენ რეალურ ნაბიჯებს გადავდგამ პირველ რიგში იმით, რომ საქართველო გახდება ძლიერი ეკონომიურად, ძლიერი დემოკრატიული ინსტიტუტების კუთხით, რაც მეც საშუალებას და ბერკეტს მისცემს გერმანიას, ჩვენს ევროპელ პარტნიორებს მეტი ზეწოლა მოახდინონ რუსეთზე და ამავე დროს დავიწყებთ უშუალო პირდაპირ დიალოგს რუსეთის ფედერაციასთან. ჩვენ გვყავს მილიონამდე ჩვენი მოქალაქე რუსეთში. მათი ბედი ჩემთვის სულ ერთი არ არის. სააკაშვილისთვის სულ ერთია. ჩემთვის არ არის სულ ერთი, ამიტომ რუსეთთან სავაჭრო, ეკონომიკური ურთიერთობების წინ წამოწევა იქნება მთავარი პრიორიტეტი, რითიც მოხდება დათბობა ურთიერთობებში. ჩვენ ვისწრაფვით, რომ გავხდეთ ევროატლანტიკური ინსტიტუტების მნიშვნელოვანი ნაწილი, ისევე როგორც ამჟამინდელი მთავრობა აცხადებს ამას. ჩვენ ვართ მოტივირებული, რომ გავანთავისუფლოთ რუსეთის მიერ ოკუპირებული ტერიტორიები. ასევე ჩვენ გეგმავთ შექმნა ძლიერი თავდაცვის სისტემა, მაგრამ აქ მთავრდება ჩვენი თანხვედრა მთავრობასთან, ნათქვამი არის ამ წერილში. სად იწყება მაშინ თქვენი განსხვავებული ხედვა სწორედ ამ თემებთან დაკავშირებით? თავდაცვა დავიწყოთ ახლა, ხან ჩამონათვალში იყო თავდაცვა და უსაფრთხოება, ეს ის სფეროა, სადაც მე მიმუშავია და კარგად ვიცნობ. და მე გეტყვით ამ ხელისუფლებამ 5 მილიარდ ნახევარი ჩვენი ბიუჯეტის, ჩვენი ფულის დახარჯა თავდაცვის უნარიანობას. და როგორ მდგომარეობაში და მზადყოფნაში იყო ჩვენი თავდაცვა, ძალიან კარგად გვახსოვს აგვისტოს თვეში. ანუ აბსოლუტურად უპასუხისმგებლო დაიხარჯა ეს ფული, არ მოხმარდა თავდაცვას და წავიდა ვიღაცების ჯიბეებში, მათ შორის სააკაშვილის ჯიბეშიც. ამიტომ ხალხის მიმართ ანგარიშვალდებულება ყველა დახარჯულ თეთრზე თავდაცვაშიც და უსაფრთხოებაშიც იქნება, რა თქმა უნდა, ჩვენი მთავარი პოლიტიკა. უსაფრთხოების საკითხებში ერთხელაც არ ყოფილა მოსმენა, სად იხარჯება ფული, რომელიც გამოეყოფა შინაგან საქმეთა სამინისტროს, როგორ ხარჯავს კონსტიტუციური უსაფრთხოების დეპარტამენტი, პოლიტიკური პოლიცია თავის ოპერატიულ შესაძლებლობებს. ის მიმართულია ხალხის წინააღმდეგ, ის მიმართულია პოლიტიკური ოპოზიციის წინააღმდეგ. აი ეს შეიცვლება, ანუ უსაფრთხოება იქნება სახელმწიფოს უსაფრთხოება და არა რეჟიმის უსაფრთხოება. რაც შეეხება სხვა პრიორიტეტულ მიმართულებებს და მათ შორის ჩვენ ურთიერთობებს და ჩვენი მეგობრობის აღდგენას აფხაზებთან და ცხინვალის რეგიონის ჩვენს მოსახლეობასთან, ეს იქნება პირველ რიგში სწორედ ეკონომიკური ურთიერთობების გაღრმავებით. ინფრასტრუქტურული პროექტები, რკინიგზის აღდგენა, ვაჭრობის აღდგენა, სამედიცინო ურთიერთკავშირების აღდგენა, პედაგოგებს შორის ურთიერთობების და საგანმანათლებლო ცენტრებს შორის აღდგენა. ეს ადამიანებს უნდა მივცეს ყველა ბარიერი, ყველა კედელი უნდა დავანგრეს. ეს ყოველთვის თქვენს პროგრამაში იქნება ასახული. რა თქმა უნდა, ეს არის, ეს ამაში სიახლე არაფერი არ არის. მე 2005 წლიდან სწორედ ამას ვთავაზობდი სააკაშვილს, რომ გაეკეთებინა, ეს გადატანილია, რა თქმა უნდა, ქაღალდზეც, ეს დაწერილია და ეს იქნება ჩვენი პროგრამის ნაწილი. ურთიერთობა ხალხებს შორის. ჩვენ უნდა დავიბრუნოთ აფხაზები და ოსები. და ამის შემდეგ მოხდება ჩვენი საერთო ერთიან სახელმწიფოში ცხოვრებაზე შეთანხმება. მინდა დაუბრუნდე ისევ სამეგრელოს, როდის არის იმდენ რამდენადაც თქვენ ხართ ამ რეგიონზე პასუხისმგებელი? როდის იგეგმება ფართომასშტაბიანი აქცია უკვე სამეგრელოში? უახლოეს პერიოდში, ბუნებრივია, არჩევნებამდე სულ ძალიან რვა კვირაა დარჩენილი, არც კი ამ გადაწყვეტილებას გაახმოვანებს თავად ლიდერი ჩვენი კოალიციის, ბიძინა ივანიშვილი, უახლოეს პერიოდში. მთავარი აქ სათქმელი, რაც მე მაქვს ახლა ჩემი კუთხის მიმართ, სამეგრელოს მიმართ, არის ის, რომ ის იმედები, რაც გაჩნდა ბიძინა ივანიშვილის და ქართული კოალიციის გამოჩენით პოლიტიკაში,
მხოლოდ იმ შემთხვევაში იქნება განხორციელებული თუ თითოეული ჩვენთაგანი ვიქნები თანამონაწილე ამ პროცესის. ჩვენი თავდაცვა, პრევენცია ყველა ძალადობის არის ჩვენი სიმრავლე. ერთად დგომა, ამიტომ ერთმანეთს გვერდში უნდა დაუდგეთ. მაჟორიტარების თემა თუ არის გადაწყვეტილი სამაგდოურში და თქვენ თუ შეიძლება იყოთ მაჟორიტარი, თუ არის ეს გადაწყვეტილი? მაჟორიტარების თემა ძირითადად გადაწყვეტილია, რიგი მაჟორიტარების გამოცხადებულია უკვე და დაიწყეს კანდიდატებმა მუშაობა. რაც შეეხება ლიდერებს, ჩვენ მივიღეთ ესეთი გადაწყვეტილება, რომ ლიდერებმაც უნდა იგივე ბრძოლა გაიარონ, როგორც სხვა პარტიის თუ კოალიციის წევრებმა. ისი თქვენ, რომ ბატონი უსუფაშვილი საბურთალოზეა, დაყენებული მაჟორიტარულ კანდიდატად, ბატონი ძიძიგური სხვაგან და სხვაგან, ასე შემდეგ მთელ საქართველოში. ჩემთან დაკავშირებით კონსულტაციებს ახლა ვასრულებთ ლიდერთან და მე გადაწყვეტილება მიღებული გვაქვს უბრალოდ ამის შესახებ, სხვა ფორმატში იქნება მიწოდებული საზოგადოებისთვის. ბიზნევანიშულმა ამას თქვა, რომ შესაძლებელია კორექტირება მოხდეს მაჟორიტარების კანდიდატებთან დაკავშირებით. შეგიძლიათ მეტი სიცხადე შეიტანოთ? ვიდრე ფორმალიზება არ მოხდება ამ საკითხებს, ანუ ცენტრალურ საარჩევნო კომისიაში ვიდრე არ გაიგზავნება უკვე შესაბამისი დოკუმენტაცია, ბუნებრივია ჩვენ შეიძლება გადავხედოთ ნებისმიერ მაჟორიტარს, ნებისმიერს. რა შეიძლება იყოს მაჟორიტარის შეცვლის, კანდიდატის შეცვლის? უკეთესი კანდიდატი ჩვენი მხრიდან და საზოგადოების მხარდაჭერის. ასე ვთქვათ, საზოგადოების მხარდაჭერით იქნება განსაზღვრული ამა თუ იმ კანდიდატის შესვლის შესაძლებლობა. რა თქმა უნდა, ეს ალბათობა ძალიან დაბალია. არა, ალბათობა ძალიან დაბალია, მაგრამ ვიდრე ფორმალიზებული არ მომხდარა ეს პროცესები, ჩვენ შეიძლება გადავხედოთ ნებისმიერ კანდიდატურას. დიდი მადლობა და მომავალ შეხვედრამდე. მთავარ კითხვას ირაკლი ელასანია პასუხობდა, რამდენიმე წუთში მამუკა არეშძესთან ერთად დაუბრუნდებით. ცხინვალში შექმნილ ვითარებასთან დაკავშირებულ მთავარ კითხვას მამუკა არეშძე პასუხობს. საღამოშთობისა, ბატონო მამუკა. საღამოშთობისა. ცხინვალიდან ქალების, ბავშვების და მოხუცების გაყვანა დაიწყეს. ყოველ შემთხვევაში ასეთ ინფორმაციას აწვდიან ქართულ საინფორმაციო სააგენტოებს. კონფლიქტის ზონის მიმდებარე ქართულ სოფლებში მცხოვრები ადამიანები, თქვენ რა ინფორმაცია გაქვთ, რა ხდება კონფლიქტის რეგიონში? 2008 წლიდან და 2008 წლამდე ციყვა, მაგრამ 8 წლიდან ყოველთვის ხდებოდა ასეთი რამ ზამთარში, რომ ბავშვები ზამთარში, როგორც რომ ზაფხულში გაყავდათ ბავშვები და ქალები სხვადასხვა ბანაკებში, ჩრდილოეთ კავკასიისა, სტავროპოლის მხარეში, მათ შორის კრასნოდარის მხარეში. 2008 წლის მერე განსაკუთრებით ინტენსიურად ხდებოდა ეს ამბავი. ასე რომ ეს ჩვეულებრივი მოვლენა ერთი შეხედვით. ახლა რამდენიმე ფაქტორი შეიძლება გამოიყოს, აი რატომ შეიქმნა ასეთი. ანუ დავაზუსტოთ, არაფერი განსაკუთრებული არ ხდება, ისეთი მაგალითად რა ჩაშანა ხდებოდა? ისეთი არაფერი არ ხდება, რა ჩაშანა არ ხდებოდა, მაგრამ ამას წელს მიეცა სხვანაირი ჟღერადობა. რატომ? აი მაშინ საქმე რატომ? რატომ და ხო პრინციპში ამას თან რა ერთვის? ამაში ეს არის ალბათ საინტერესო. გარკვეული გადაადგილებები ასე ცელდება ინფორმაცია. სახელმწიფო საზღვრის გასწვრივ, ჩრდილოეთ კავკასიაში, აი მაგალითად თქვათ ბოთლიხის რაიონში, ყვარლის მიმდებარე ტერიტორიაზე, ზოგიერთ სხვა ადგილას. და გარდა ამისა, მოულოდნელი გადაადგილებები რუსული შეიარაღებული ძალების ტექნიკისა თვითონ კონფლიქტის მიმდებარე ტერიტორიაზე. აი მაგალითად, აბსოლუტურად მოულოდნელი იყო ჩემთვის რამოდენიმე დღის წინ ხრომის ხეობაში, ეს არის მეჯვრის ხების მიმდებარე ტერიტორია, რუსული სამხედრო შენაერთის გამოჩენა თავის ტექნიკიან. თქმა საზღვრები იდგა მარტო ამდენი ხნის განმავლობაში. უცებ გამოჩნდა. მართალი არ იყო ძალიან დიდი რაზმი, მაგრამ აინც გარკვეული შეშფოთება გამოიწვია ამ ყველაფერმა. და ეს ადგილი არის და რამდენიმე კილომეტრშია ტრანსკავკასიური მაგისტრალისაგან, აი რომელსაც ოძრობს ჩვენი დამსვენებელი, რომელიც მოდის სხვა ბათუმში და ქუთაისში და ასე შემდეგ. ხო, ასე რომ აი ეს არის კომპლექსური თემა, ერთის ხრივ სამხედროების ისა მეორის ხრივ, და ეს თვითონ გასულა. ეხლა ყველაფერს ამას რატო ვწყვები ამ სახანძლივად და გძლად? საქმე ის არის, რომ ისე შეთავაზება შემეკრა თავიდან, რომ მართლა უცნაური რამ ხდებოდა და შეიძლებაოდა ეს ყოფილიყო რაღაცა კონფლიქტის, ესე ვთქვათ, პროვოცირების წინაპირობა. მაგრამ უნდა გითხრათ, რომ დღეისთვის შემთხვევის მაგალითად ნათელია, რომ ეს ხდება ერთგვარი შეთანხმების საფუძველზე იმისთვის, რომ ყოველთვის ჩემი ვარაუდია, რომ იყოს ის შეშფოთებამ და პანიკამ დაისადგუროს ქართული საზოგადოების გულში, თავში თუ გინდათ,
ერუ რაღაცა ხდება. ვისთავის შორის შეთანხმების რადგან ერთ ინფორმაციას მივაწვდი მაყურებელს, შესაძლოა იციან მათ ამის შესახებ, ვრცელდება ინფორმაცია იმის შესახებ, რომ 27 ივლისს ქართული მხარის მიერ კონტროლირებად სოფელ დიცა და ოკუპირებულ ერეთს შორის არსებულ საზღვართან ერთმანეთს შეხვდნენ ქართველი მაღალჩინოსნები და რუსი სამხედროები. საიდუმლო მოლაპარაკება გაიმართა კარავში და დასრულდა გაშლილის უფრით. თუ არის ცნობილი თქვენთვის ამის შესახებ? ჩვენს მიერ გავრცელებული ინფორმაცია იქ. მით უმეტეს. ხო და მესასაკურველი ხმი იქ არ ყოფილა არის მომაწოდებელი. ამ ორ მხარეს შორის შეთანხმებას გულისხმობთ? ამ ორ მხარეს შეთანხმებას გულისხმობ. რა ტიპის შეხვედრა იყო და რაზე ილაპარაკეს, არ ვიცი. ხო მე უნდა გითხრათ, რომ ყველაზე კეთილშობილი და უკეთესი ვარიანტი მე მგონა ის, რომ ეს ადამიანები შეხვდნენ ერთმანეთს მხოლოდ ამ ხოლმე იმისთვის, რომ ასე თქვა გაერკვია ქართულ მხარეს, რა თქმა უნდა ეს გადაადგილებები. მაგრამ ზოგიერთმა სხვა ირიბმა, ასე თქვა ირიბმა ფაქტმა მაიძულა მეფიქრა, რომ სიტუაციას ხელოვნურად ძაბავს ქართული მხარე და მას ეხმარება ამაში ადგილობრივი ხასუსვამ, ადგილობრივი რუსული სამხედროები, შეიძლება გარკვეული ინტერესების დაკმაყოფილების გამოც. რატო შეიძლება, რა შეიძლება ეს ქართულ მხარეს, ამას ცოტა მოგვიანებით გეტყვით, მაგრამ რამე ბიძგამ აზრისაკენ, მიბიძგა იმან, რომ ცხინვალში ვინც არ უნდა გააჩერო, პატარა ბავშვს რო გააჩერო, გეტყვის რომ ქართული მხარე ხვალთუზეგ წაიწყებს ბრძოლას. ომს, ასე იგი, ცხინვალის დასაბრუნებლად. ბუნებრივია გაჩნდა კითხვა, საიდან მოდის ეს ინფორმაცია თვითონ ცხინვალელებისთვის. და გაირკვა, რომ ადგილობრივი ჟურნალისტების გავრცელებული. ხო, ვეკითხებით ადგილობრივ ჟურნალისტებს, საიდან ესეთი ინფორმაცია? რუსმა სამხედროებმა მოგვაწოდეს. რა ფაქტების დაყრდნობით? ფაქტები არ დაუსახელებია, როგორც მაგალითად ოსი ჟურნალისტი ზარინა სანაკოევა ადასტურებს, რომ ანალოგიური ინფორმაცია ერთი თვის წინ ცხინვალში ცხრცელდებოდა და იქ მცხოვრები ადამიანები საფრთხეს ელოდნენ საქართველოს არაღებული ძალებისგან. მისივე ინფორმაცია, რომ დეფაქტო სამხრეთ ოსეთში პანიკა იყო იმდენად დიდი, რომ ადგილობრივმა ხელისუფლებამ დამშვიდებაც კი სცადა მოსახლეობის. ამაშია საქმე, მესეჯი შთაბეჭდილება მჩება, რომ ორივე მხარეს საზღვის აქ პირობიტი საზღვის აქეთ და იქით შეგნებულად ცელდება ამ ტიპის ინფორმაცია იმისთვის, რომ საზოგადოება იყოს გარკვეულწილ დაძაბულ მდგომარეობაში და მოლოდინში. ეხლა რა შეჭირდება მავანს ეს, ხო? Ну, вот ქართული მხარესთვის ხელისუფლების წარმომადგენლებისთვის ეს შეიძლება იყოს გეთდებოდეს იმისთვის, რომ ექსტრემალურ სიტუაციაში თუ საჭირო გახდა და თუ ეს დაჭირდათ, გამოიყენონ ეს თემა საგანგებო მდგომარეობის შემოსაღებად, თქვათ. ან თქვათ არჩევნების გადასადებად და ბევრი სხვა მიზეზით, რომელიც ესე იგი რომელიც შეიძლება იყოს იმ ვითარებაში, როდესაც წინასაომარი ვითარება, ხო, ხლა თქვათ ომი იწყება ხვალთუზე, რადგან არჩევნები არა, ну, ბუნებრივია. ასე რომ მე მაინც მგონია, რომ ეს არის ხელოვნურად შექმნილი იმისთვის, რომ ეს მოხდეს. ეხლა გაჩნდა ბუნებრივი შეკითხვა, კი, მაგრამ ეს რუსეთთან მეორე მხარეს რა ინტერესი აქვს? ხო, ეხლა მე ვერ გეტყვით, რა ვერ შემილია გითხრათ, რომ ჩართულია ამაში მანდამაინც გინოთვარა კრემლი და მოსკოვი. ხშირ შემთხვევაში ყოფ ბევრი ფაქტი ვიცი ასეთი, როდესაც ადგილობრივი სამხედროები საოკუპაციო ჯარს გულისხმობ, საოკუპაციო ჯარის წარმომადგენლები გარკვეული ინტერესების დაკმაყოფილების გამო თავისი ხშირ შემთხვევაში პირად ინიციატივას გამოუჩენია. ასეთი შემთხვევები ყოფილა საოკუპაციო ნაწილში, როგორც რუსეთის ჯარის ბორისოვის თემა გავიხსენოთ, ხო? და სტალინის ძეგლის არაფეთქება, არაფეთქების ამბავი, ხო გასულ ხარ? ეს ხოლმე მაგას რო მოსკოვიდან დაევალებინა, ვინმე რო გინდა თუ არა ამ საქმეში მიიღო მონაწილეობა, დარწმუნებული ეს ასე არის. იგივე ფოთის ეპიზოდი და ბევრი სხვა. მოკლედ მე ის მინდა გითხრათ, რომ ხშირია ასეთი შემთხვევები. ხა, როდესაც ჩვენ ხედავთ, თქვათ, ტელეეკრანზე რა ხდებოდა ერაყის ციხეში, დარწმუნებული ვართ ამ შემთხვევაში, რომ ამერიკელ ჯარისკაცებს, რომლებიც არიან ციხის მომსახურე პერსონალში, პერსონალი არიან, არავის არ დაუვლებია. ხა, თეთრი სახლიდან გინდა თუ არა იქ სიტყვებთან თავი გამოიჩინოთ განსაკუთრებული სასტიკით. ეს ხდება ხოლმე საოკუპაციო ჯარისთვის. მაგრამ ამ შემთხვევაში, ბატონო მამუკა, ალბათ სწორედ ეს არის მთავარი კითხვა. აგვისტოს ომის შემდეგ იმ ურთიერთობის ფონზე, რაც არის ორ ქვეყანას შორის, ასეთი ურთიერთობა აქვთ ქართულ და რუს სამხედროებს, რომ კარავში ერთად გეიფობენ და შეთანხმებებს ხდებენ? ისედაშია საქმე, მე მსხვილ შორის კრამულ ზუსტად იმაში, რომ გარკვეული რეჟიმი აქვთ ურთიერთობების, განსაკუთრებით სამხარეო პოლიციას შიდა ქართლის და მის წარმომადგენელი იმყოფებოდა იქ, უფროსის მოადგილე. ამაში განსაკუთრებულ კრამულს ვერაფერს ვერ ხედავ, იმიტომ რომ პირიქით, თუ ასეთი ურთიერთობის რეჟიმი არ იქნება, ნუ ძალიან რთული იქნება მაშინ გარკვეული კორექტივების შეტანა იმ ვითარებაში, რომელიც იქ არის. სხვა საკითხია, რომ ქართული მხარე ამას ყოველნაირად მალავს
და ყოველგვარ ურთიერთობას რუსულ მხარესთან გამორიცხავს, არა მარტო საოკუპაციო ჯარის დონეზე, არამედ კრემლის დონეზე. სამწუხაროდ ეს ასე არ არის და ეს ტყუილია. კრემლის დონეზეც არის ურთიერთობა. გასაგურული არის ურთიერთობა. და შეთანხმებაც? არ ვიცი, ახლა ამ შემთხვევაში მე ვერ გეტყვით, რომ შეთანხმება იყო, მაგრამ სხვა ბევრ შემთხვევაში ახლა იმის მაგალითად ხმედვედემა ხელი მოაწერა, ხო, დღეს განსაკუთრებულ დოკუმენტს, რომლის მიხედვითაც საქართველოს ტერიტორიიდან შესაძლებელია უკვე თამბაქოსა და ესე იგი ალკოჰოლური სასმელების შეტანა. იქ არ არის ნათქვამი, რომ ამან ქართული წარმოების უნდა იყოს, ბუნდოვანია ცოტა, მაგრამ სხვა ტიპის ყოსხვის საქართველოს ტერიტორიის გავლით. ანუ რაღაცა ტიპის სულები საქართველოს მიმართულებით გაკეთდა, ხო? მიუხედავად იმისა, რომ ეს არის სოფლიო სავაჭრო ორგანიზაციის შეგაწევრიანების, ესე ვთქვათ, კონტექსტში, მაინც ახლა წარმოგიდგენთ ერთის მხრივ, ესე იგი დღედაღამე იმაზე ელაბორაკი რო არის კომი დაიწყება თბილისშიაც და ცხინვალშიაც და მეორეს მხრივ ახლა ესე იგი უნდა იმოძრაოს თვითონ ზუსტად იმ ტერიტორიაზე, რომელიც სავარაუდო საომარი ვითარების ფრონტი შეიძლება იყოს, ანუ ლარსის გამშვები პუნქტი. მაგრამ მართლაც არის მსოფლიო სავაჭრო ორგანიზაციის მომენტი, რატომ ფიქრობთ, რომ მაინც და მაინც კონტაქტი ხდება რუსული და ქართული მხარეების ამ თემასთან დაკავშირებით? ასეთი ტიპის დოკუმენტები. გასაგურველი. მაგრამ ასეთი ტიპის დოკუმენტები კონსულტაციების გარეშე არ იქნება. ესე იგი, ჯერ გაატარო, ახლა ის ატარებს, ხო, თქვა თავისთავად. გარდა მაგისა, საინტერესო ის არის, რომ ის, ესე თქვა, ამ დოკუმენტებში აღიარებულია საქართველოს ტერიტორიული მთლიანობა პრაქტიკულად, იმიტომ რომ გამშვე პუნქტებზე მარტო ლარსი არ არის ლაპარაკი, გზარამაგზეც არ არის ლაპარაკი და სხვაზე. იქ არის მიჩნეული, როგორც რუსეთ საქართველოს საზღვარი ეს ტერიტორია. და მიუხედავად იმისა, რომ ეს ვიმეორებ ფეტერმაში, რა ქვია, მსოფლიო საავტორო ორგანიზაციის ხელშეკრულების კონტექსტში, საერთო სიტუაციის უნისონში ვერ ხვდება. განსხვავებულია, ხო, ერთის მხრივ რუსი სამხედროები გადაადგილებებს აწყობენ რაღაცას, რაღაც სპექტაკლს გამენ, ესე მოდერნირებული ქრონიკის ტიპის, იქ ცხინვალებს აფრთხილებენ, რომ არის კომი დაიწყება ხვალთუზე, აქეთ ქართული ხელისუფლება აფრთხილებს და ქართული ძალოვანი სტრუქტურები, საქართველოს ძალოვანი სტრუქტურები მოსახლეობას, რომ არიქათ ფრთხილად იყავი და ამ დროს მერეთმანეთთან კეიფობენ იმაში, რა ქვია, კარავში რაღაც ესეთი საიდუმლო შეთანხმებას აღწევენ და უცებ მედვედევის ასეთი ტიპის განცხადება გამოდის. ბევრია კითხვის ნიშანი. მე არ ვამბობ, რომ მე აბსოლუტურად მართალია. მე უბრალოდ ვამბობ, რომ ეს არის ყველაფერი ვარაუდები, რომელიც აი ამ ლოგიკაზეა დამყარებული, რაც დღეს ხდება. თქვენი აზრით, რუსულ მხარეს რა შეჭირდება ესეთი ხმების გავრცელება, რომ შესაძლებელია ომი დაიწყოს? მე ვთქვი კიდევაც, რომ არსებობს გასულ ბორისოვმა ფული აიღო, საკმაოდ დიდი კაცი წავიდა აქ ჩამოსული ბორისოვი, სხვადასხვა სიტუაციაში მან მოახერხა მის გაკეთება, იმიტომ რომ ქართული მხარეს ასე ჭირდებოდა. კორუფციული შეთანხმება შეიძლება იყოს? გასაგებია, თავისუფლად, აბსოლუტურად კორუფციული შეთანხმება შეიძლება იყოს. შეშურს მე მქონდა შემთხვევები არაერთი, ერთ ვიცოდი ზუსტად, მე ვიცი რა ხდება საზღვის აქეთ იქით მხარეს. ვარაუდების გარეშე შეხოდაშორის, ოდესაც მაგალითად რუსული პოსტიდან რეკავდნენ ქართულ პოსტზე და უნებოდნენ, რომ ჩვენ გვინდა ხორცი შევიძინოთ და მოგეცით ამის საშუალება და ისინი გადმოდიოდნენ და ნახტყული ტკიდულობდნენ შეხოდაშორის და ამაში ვერავინ არ ხედავდა ვერაფერს განსაკუთრებულს, მაგრამ მე ამას ლაპარაკობ, ეს არის ელემენტი, რომელიც, ესე ვთქვათ, რომელიც ამ პატარა ელემენტებისგან შედგება საერთო ურთიერთობის მოზაიკა. მე ამ შემთხვევაში აქცენტს ვაკეთებ სხვა რამეზე. ის, რომ ჩემთვის ახლა ომი არ დაიწყება აგვისტოში, თუ რამე პროვოკაცია არ მოხდა ქართული მხრიდან ხასუსონის, აბსოლუტურად ნათელია. აი ამ და ტიპის ურთიერთობის ქართული მხარე მალავს და ამას რა არაფერი ამ დაგვარი არ ხდება და ნუ რა წყოლა კრულას უთვლიან ყოველ კრემს მოგესენებათ. მე მომფრო ესეთ რამე ხდება და ეს არის განსხვავებული ლოგიკა იმისა, რასაც ლაპარაკობს საქართველოს მხარე. აქ არის ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორს მინდა მიაქციოთ ყურადღება. კერძოდ იმას, რომ სიტუაცია არის იმდაგვარი, როდესაც ერთის მხრივ შეიძლება მართლა ურთიერთობების რაღაცნაირად უფრო ცივილიზებულში ვითარებაში გადაყვანა, მიუხედავად იმისა, რომ ისინი ცალსახად ოკუპანტები არიან. და რაღაც პერსპექტივის გაჩენა. და გარდა ამისა შეიძლება პროვოცირების მოწყობა. მე ვამბობ, თითქოს დღეს გამოდის ხელისუფლების წარმომადგენლები და ამბობენ, რომ რუსეთს ხიფათის მომტანი ქვეყანა და გასაგრძელი ესია. მე ვარაუდობ კიდევაც სამხედრო ოპერაცია საქართველოს წინააღმდეგ, იმ შემთხვევაში თუ ირანის წინააღმდეგ დაიწყო სამხედრო ინტერვენცია. მაგრამ ვარაუდობ, რომ ეს შეიძლება მოხდეს მხოლოდ წლის ბოლოს ან დასაწყისში მომავალი წლის ამერიკის საპრეზიდენტო არჩევნების შემდეგ. თუმცა ამ შემთხვევაში ცხინვალში არსებული დაძაბულობის ერთ-ერთ მიზეზად სახელდება წინასაარჩევნო ვითარება საქართველოში. რა კავშირი შეიძლება იყოს ამ ორ მომენტს შორის? ამაზე საუბარს გავაგრძელებ სარეკლამო ბლოკის შემდეგ. სარეკლამო ბლოკის შემდეგ მომკარიშჩემ მთავარ კითხვას უპასუხებს.
Tavar kitxos mamuk arishtse pasxobs, batno mamka. Komplikis ganakhlebis sheshpotebis arsebobas adastureps shenevis molaparkebis sheosur delegatsiis khemdzvaneli gagloiti, romeli tsambobs, rom aseti informatsia vrtseldeba natisauri kavshirebis meshveobit, da amas qolopers ukavshireb sakartveloshi arsebul politikur dadzabulobas. Ra kavshiri sheidzleba arsebobdes tsxinalshi shekmnil vitarebasa da tsinas archevno vitarebas shori sakartveloshi. Nu, eva me zogadat amis tavobaze gagitkharit. Magram Უფრო კონკრეტულად. Კი ბატონო, მე შემიძლია ესე ვთქვათ ორ ნაწილად გავყვა ეს თემა. Ერთი არის ვირტუალური ესე ვთქვათ მოდელირებული ქრონიკის შენს მოქალაქეებზე ზეწოლისათვის, როგორც ცხინვალში, ისე თბილისში. ეხლა რუსებს რითა რაცყოთ ვერ გავიგე ცხინვალში იყოს დაძაბულ მდგომარეობაში და მუდმივად მტრის ხატი რო იყოს საქართველოსგან შექმნილი. საგურველი აინტერესებთ, ხო? ეს მეათ ინტერესებში შედის. რაც შეიძლება, ეს არის ერთი ნაწილი. რაც შეიძლება მეორე, რეალურად შესაძლებელია თუ რა ასეთი რამ დაიწყოს. Მე ხაზგასმით ვამბობ, შესაძლებელია, მაგრამ ეხლა არა. Ეხლა ამის მონაცემები სამხედრო თვალსაზრისით და ასე ვთქვათ პოლიტიკური თვალსაზრისით არ არსებობს თუ საქართველოს მხარემ არ მოინდომა პროვოცირება სიტუაციის, აფეთქება სიტუაციის. ეს პარტიზანული რაზმები, ფსევდოპარტიზანული რაზმები და სხვა ტიპის ორგანიზაციები, რომელიც იქნება საქართველოს ესე იგი მთელ რეგიონებში, მთელ რიგ რეგიონებში, სამეგრელო იქნება შიდა ქართლი, ქვემო ქართლი და სხვა და სხვა, რასაკურველი ამის ფიქრის საშუალებას გვაძლევს. მაგრამ მე იმასაც ვერ ხედავ, საქართველოს ხელისუფლებას დღეს ჭირდებოდეს აი ამ ტიპის სამხედრო დაპირისპირება, რომელიც აუცილებლად კრახით დამთავრდება. და არ მინდა რომ ესე იყოს, აი ესე ვიფიქრო საერთოდ. ანუ გამორიცხავთ რომ სარჩევნო ვითარებას უკავშირდება. არ გამორიცხავ, მე არ პირდაპირ უკავშირდება. Absolutely, პირდაპირ უკავშირდება, მაგრამ ისე როგორ არის, რომ მოდი ესე ვთქვათ. Სიტუაციის ბოლომდე დაძაბვა არა. Მხოლოდ ეს მდგომარეობის შექმნა, როდესაც მართვადი იქნება საზოგადოება ერთის მხრივ და მეორეს მხრივ საჭირო გადაწყვეტილებების, მაგალითად გადატანის არჩევნების საშუალებას მოგცემს. აი ამ დაახლოებით აი ამ კონტექსში. Ანუ ცირე მასშტაბია. ცირე მასშტაბი, ხო. პროვოკაციას. თარიღიც სახელდება 12 აგვისტო სახელდება სოციალურ ქსელებში თარიღა. საიდან მოვიდა? ხო, ვერ გეტყვით, საიდან მოვიდა, ეტყობა ესკალაციის პროცესიდან გამომდინარე, სადღაც უნდა გაწყდეს ხო ძაფი და რადგანაც ეს სიტუაცია გრძელდება უკვე მეორე კვირა, ნუ აი ესე ვთქვათ 12 აგვისტო მომზადებისა და ესე ვთქვათ, ნუ მომზადების რაღაც ფინალური ნაწილი. Მე ხრა არ ვიცი, თორემ თავის დროზე მე აბსოლუტურად ზუსტად ერთი კვირიანი შეცდომით ვიმ წინასწარმეტყველი მაშინდელი ამის დაწყება, ვიცოდი რა იქ რა ხდებოდა. ახლა დღეს ვერ ხედავ მე ესეთ სიტუაციას, თუ რაღაც არ მოხდა ისეთი, რომ აი უცებს საქართველოს დივერსიული რაზმი შეიჭრა ჩუმად, ვთქვათ, ცხინვალის რეგიონის ტერიტორიაზე. Ну, სხვა შემთხვევას მე ვერ ხედავ. Арс მზადების თვალსაზრისით, арс პოლიტიკური მდგომარეობის თვალსაზრისით ამას ვერ ხედავ. Თუმცა მე არ მომწონს ეს არასოდეს არ მოხდება. შეიძლება მოხდეს თქვათ მერე. Მე ვლაპარაკობ აი ეხლა. ამჟამინდელ პერიოდზე საუბარი. უმრავლესობის წარმომადგენლებიც აკეთებენ კომენტარს ამ თემაზე, კერძოდ ნუგზარ ციკლაურის კომენტარი გავრცელდა დღეს, რომელიც ამბობს, რომ ბოლო დღეების მანძილზე გავრცელებული ინფორმაცია ამ ეტაპისთვის რეალობას არ შეესაბამება და ცხინვალიდან მოსახლეობის ევაკუაციისა და რუსეთის შესაძლო შემოჭრის შესახებ ვარაუდები ფსიქოლოგიური შეტევის მცდელობა, ანუ აქედან გამომდინარე ხელისუფლება გამორიცხავს რეალურად კონფლიქტის საშუალებას. ის სხვა წარმომადგენელი სხვა მეერად საუბრობს. აი მაგალითად ზოგიერთი მათგანი ლაპარაკობს ზოგადად რუსულ საფრთხეზე. მაგრამ არა კონკრეტებს თარიღს და არა კონკრეტებს რომ ამდენად ახლა მოხდება ეს. ესე თქო ეს არის თუ ვისაუბრებთ რომ აი საერთო გავრცელებული ინფორმაციის კონტექსტში კარგაჯდება ზოგადად ცელდება ინფორმაცია რომ დაიწყება, ხო? ისინი ამბობენ რომ დაიწყება, მაგრამ არ ამბობენ როდის. აქედან გამომდინარე და რა წინაპირობები აქვს. აქედან გამომდინარე შეიძლება ვფიქროთ ეს ერთგვარი ესე ვთქვათ გეგმის ნაწილივით არის. ხო, რაც შეეხება ციკლაურის ნათქვამს, ნუ ეს უფრო ბევრად ღიათ არის და უფრო ალალად არის ნათქვამი, რომ ნუ არაფრის საფრთხე განსაკუთრებული არ არსებობს. ამ ეტაპზეო ის ამბობს. ხო, ამ ეტაპზე ხა რასაც მე მომდა ახლობით იგივე ესეც, მაგრამ ზოგიერთი სხვა წარმომადგენელი სხვა რამეს ლაპარაკობდა გუშინ და გუშინ. შემოდგომაზე დაგეგმილი არის ყოველთვის ცნობილია სამფართო მასშტაბიანი სამხედრო ცნები კავკაზო 2012, რომელიც სწორედ აფხაზეთისა და სამხრეთ ოსეთის ტერიტორიაზე უნდა ჩატარდეს. როგორ ფიქრობთ, ხედავთ რაიმე კონკრეტულ საფრთხეს ამ ცნობებთან დაკავშირებით? გასაგურველი ეს უცხო მდგომარეობა. ზუსტად აი ამ ცნობების დაწყების თარიღის შეცვლა, ეს აღარ არის აგვისტოში, ხო, სექტემბერშია. მე ესე გასაგებად მაძლევს უფლებას თქვა ის, რაც თქვი, რომ ეხლა არ ველოდები ასეთ რამეს. ეხლა ეს იქნება, ჩვენ ვარაუდობ საერთოდ ცხელ შემოდგომას. სოციალურ საინტერესოა თვითონ პრეზიდენტის განცხადებაც იმის თაობაზე, რომ ოქტომბერში ისელოდებოდა ინტერვენცია საქართველოში. თქვა კიდევაც რა, რიგაშიც განაცხადა. არა ერთხელ თქვა მან, რომ შემოდგომაზე რუსეთს შეხვდება მაგალითად კახეთის ქუჩებში. ხო, ნუ
Ხო, მე ერთ რამეს ვამბობ, ეხლა პრინციპში ვიმეორებ ირანის კრიზისის კონტექსში იმ შემთხვევაში სომხეთის დაკარგვის საფრთხე დაუდგება რუსეთს და იქ განლაგებული თავის ბაზის, მხოლოდ ამ შემთხვევაში წარმოიწყებს რუსეთი ინტერვენცია საქართველოს ტერიტორიაზე, საქართველოს ტერიტორიაზე კორიდორის გაჭრის მიზნით. სხვა შემთხვევას მე გამორიცხო. თუ გასაგურულია ქართულმა მხარემ არ მოინდომა რაღაცა სიტუაციის პროვოცირება აი ამ წვნების პროცესში. ხა ისიც უნდა გითხრათ რომ გასაგურველია ბევრი ისეთი ფაქტორი არსებობს რომელიც გვიბიჭებს იმისკენ რომ კონფლიქტი გარდაუვალია. Ну თქვა იგივე, აი მაგალითად ყარაბახის პროცესი რომელიც გაახურეს, მაგრამ შეინარჩუნეს დაბალ გაზზე, დაბალ ცეცხლზე, რომ ესე იგი თქვა მოვლენები ხელიდან არ გაუსხდეს მაგას. თვითონ ეს ირანის თემაც, ისრაელის ესე თქვა დამოხრუჭება კარგული დროის განმავლობაში, ყველაფერი ეს არის ესე თქვა შემონახულია უკეთესი დროისათვის. მაშინ როცა დაჭირდება ერთ-ერთ მხარეს, მაგრამ მეორე მხარეს მზად არის. თუმცა კონკრეტულად საქართველოს რაც შეეხება, არაერთი კონფლიქტოლოგის აზრია ის, რომ რუსეთმა უკვე მიიღო საქართველოსგან ყველაფერი, რის მიღებაც სურდა და ამიტომ საერთოდ არარეალურია რუსეთის მხრიდან საქართველოს ინტერვენცია. რუსეთს არ მიუღია ძალიან მნიშვნელოვანი რამ. ეს არის სამხრეთ კავკასიაზე აბსოლუტური კონტროლი. საქმე საქართველოსში არ არის, საქმე აზერბაიჯანში. საჭიროა აზერბაიჯანის დაჩოქება და აზერბაიჯანის გონს მოყვანა და ვარ ყოთასე მიუხედავად ის რომ რუსეთს და ოფიციალურ ბაქოს და მოსკოვს აქვს ნორმალური სავაჭრო, ეკონომიკური და პოლიტიკური ურთიერთობა. მიუხედავად იმისა რომ პირადი ურთიერთობაც გარკვეული აქვს ესე ვთქვათ პრეზიდენტ ალიევსა და პუტინს, მაინც არსებობს ესე ვთქვათ რუსეთის გარკვეული ტოლვა იქითკენ რომ მთლიანად გააკონტროლოს ეს კორიდორი. ანუ ენერგომატარებლები იყოს მის ხელში. ის კი არა რომ მიითვისებს, არავითარ შემთხვევაში ენერგომატარებლებს არასოდეს არ შეუქმნის ისეთ ხიფათს, რომ თქო ასე დასავლეთი მის თავის ძინავამდე გააიჯეღოს, მაგრამ თვითონ აკონტროლოს სიტუაცია. ეს არის მისთვის ძალიან მნიშვნელოვანი. და აქედან გამომდინარე, ამის მიღწევისთვის მას ისე თქო მეტი ძალისხმევა ჭირდება, როგორც თვითონ ფიქრობენ და უფრო სიტუაცია, ესე იგი მორგებული სიტუაცია, შესაბამი სიტუაცია ჭირდება და ირანის თემა ზუსტად ასეთი იქნება. ირანის დაკარგვა რუსეთის კატასტროფის მომტანია, იმიტომ რომ არავის არ აქვს მოსკოვში გარანტია რომ ირანის დაკარგვის შემთხვევაში მომდენო რამ 5-10 წლის განმავლობაში სამხრეთი არ დაიკარგებოდა. ეს ნიშნავს სამხრეთ კავკასიის დაკარგვას. ძალიან დიდი მადლობა. მამუკა რეშიცე პასუხობდა მთავარ კითხვას, მეორე შაბათამდე გემშვიდობებით და მშვიდობიან შაბათსა და კვირას გისურვებთ.